სასტუმრო Grand Plaza ოტელი, რომელიც დუბლინაში მდებარეობს, ხიდი საწოლს, რომელშიც კრიშტიანო რონალდუს ეძინა. სანაკრებო ფანჯრისას პორტუგალიამ გასვლაზე სლოვენიის წინააღმდეგ ითამაშა და პორტუგალიელი ფეხბურთელები სწორედ ზემო აღნიშნულ სასტუმროში გაჩერდნენ, იქ დაბინავდნენ, ანუ ამ სასტუმროს ქვია Grand Plaza ოტელი. ხოდა ამ სასტუმროს ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით კრიშტიანო რონალდუს საწოლი უნდა დარჩეს ხელთუქმნელი და გამოიტანეს გასაყიდად. ცნობილია, რომ აუქციონიდან შემოსული თანხა მთლიანად ქველმოქმედებას მოხმარდება და საწყის ფასად 5000 ევრო არის განსაზღვრული. მე შეგახსენებთ, რომ ეს ამბავი მოხდა 26 მარტს ლუბლენაში, სლოვენიასა და პორტუგალიას შორის ჩატარებული ამხანაგური შეხვედრა, სადაც სოციურის მასპინძლება, ანუ სლოვენიელებმა 2-0 გაიმარჯვეს. მე არ ვიცი ესეთი რა მოიმოქმედა, თუნდაც წაგებული თამაშის გამო პორტუგალიელმა ამ ლოგინში, სლოვენიურ Grand Plaza-ს არაჩვეულებრივ ლოგინში, მაგრამ ფაქტია, რომ მარკეტინგულად ესე გადაწყვიტეს გადალაგება სლოვენიური Grand Plaza-ს ოტელის წარმომადგენლებმა. ეგ გავიგე, მაგრამ რაც ვერ გავიგე, ავი ჩამოვიდა კაცი, ალბათ ერთი ღამე გაატარა ლუბლინაში და ის ლოგინი, ახლა ვთქვათ, დაიდგი სახლში, ხო? და მე ამბობ, რომ აი აქ 7 თუ 8 საათი იწვა რონალდუ. ახლა მე ვწევარ და ახლობით რაღაცა ესეთი ამბავი გამოდით, მე მგონი, რა შეიძლება გვხდება.